Rad kidev ert proiect upro vrtslad gagatsnobt, romelsats tavdatsvis saministro ganatlebisa da metsnierebis saministrostan ertad akhortsielebs programa chveni jari 2018 tsilidan mokmedebs da sakartvelos mashtabit tavdatsvis zalebis tsarmadgenlebis saqaro skolebis mosstavletan da aseve universitetebshi shekhodrebs ithvalisinebs upro mets movismet vitsepolkovnik tsrtnebisa da samkhedro ganatlebis sardlobis shtabis chishvili samsakhuris khelmzghvanelis lasha odilavatsisgan sagamobshudobisa batono Așa mă gândesc, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. Ჩვენი ბანაკის შესახებ, მეტნაკლებად და ჩვენი ჯარის შესახებაც, ამ ორი პროექტის შესახებ, მეტნაკლებად ვისაუბრეთ, თუმცა თქვენგან პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად გაამართლა მიზანმა წადე, რომ პროექტის დასაწყისში ყოველთვის პროექტი გათვლილი არის მიზანზე. Რამდენად გაამართლა, რამდენად ახლოს ხართ მიზანთან და რამდენად გაამართლა უფრო სწორად თქვენი მოლოდინი. Პირველ რიგში ამ პროექტის მიზანი იყო თავდაცვის ძალების შესახებ და ზოგადად ჯარის შესახებ ცნობიერების სამაღლება და გვეჩვენებინა ახალგაზრდობისათვის, კონკრეტულად მე-9-10 და მე-11 კლასელი მოსწავლეებისათვის, თუ რას ვაკეთებთ, რას ვახორციელებთ, როგორია ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება და ბოლოს პასუხი მინდა გითხრათ, რომ ამ მიზანს ჩვენ მივახციეთ უკვე. მიუხედავად იმისა, რომ როტაციები არ არის დასრულებული, კიდევ წინ 5 როტაცია გვაქვს. Ფაქტურად მიზანი მიღწეულია, ჩვენ ვღებულობთ ძალიან ბევრ კომენტარს, პირადად ძალიან ბევრ ზავს ღებულობ როგორც ახლობლებისაგან, აგრეთვე ჩემი ახლობლების ახლობლებისაგან, თუ როგორ უნდა მოხდნენ ამ პროექტში, რისი გაკეთება შეუძლია მშობლებს ან თავად მოსწავლეებს, რომ ისინი იყვნენ ჩვენი სტუმრები ამ 6 დღის განმავლობაში. Ფაქტურად ეს გვაფიქრებინებს უკვე, რომ მიზანი მიღწეულია, ზუსტად იქნა მიწოდებული ის მესიჯები თავდაცვის ძალების შესახებ, ჯარის შესახებ და ფაქტურად მის პოპულარიზაცია უკვე სწორ გზას ადგას. Კი ბატონო, რომ გითხრათ უფრო მეტი, თქვათ მოზარდებს რას აძლევს ეს ორი პროექტი? Მოზარდებს აღნიშნული პროექტები პირველ რიგში აძლევს საკუთარი თავის წმენას. Მოგეხსენებათ, რომ ტექნოლოგიების ერაში ეს საზოგადოება, კონკრეტული ნაწილი საზოგადოების არიან სმარტფონების თაობა და მათ უწევთ ისეთ განსხვავებულ გარემოებში ყოფნა, როგორიც არის უშუალოდ ადამიანებთან კონტაქტი სმარტფონების გარეშე. მათი სამყარო მცირე ხნით ინგრევა, მათ უწევთ ახალ გარემოში ყოფნა, ახალი მეგობრების შეძენა და ამ ახალ მეგობრებთან ერთად წინააღმდეგობების დაძლევა. Შესაბამისად, უნდა ითქვას ისიც, რომ ისინი ამას წარმატებით ართმევენ თავს, პოულობენ საკუთარ თავში ძალებს, იპოვონ ერთმანეთი, ნახონ ერთმანეთის შესაძლებლობები და მიხვდნენ იმას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია გუნდური მუშაობა და გუნდურად წარმატების მიღწევა. Უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ ბატონო ლაშა, ამ ორი პროექტის ფარგლებში მოზარდები თქვათ რა ტიპის მომზადებას გადიან და რა სწავლობენ უფრო ვრცლად რომ მოისმინოს ჩვენმა მაყურებელმა? Პირველ რიგში სწავლობენ იმას, თუ როგორ ცხოვრობს ჯარისკაცი თავდაცვის ძალებში. Მეორე სწავლობენ იმ აუცილებელ და მნიშვნელოვან უნარჩვევებს. Ar შემიძლია თქვა ის რომ საფუძვლიანად ეუფლებიან. 6 დღე გასაგებია რომ მაგრამ არის ის დიახ, გეთანხმებით, მაგრამ არის ის საწყის შესავლი, რაც მათ დაეხმარებათ რომ დამოუკიდებელ ცხოვრებაში უკვე უფრო თამამები იყვნენ, თუნდაც იარაღთან შეხება. Მოგეხსენებათ რომ სიტყვა თვითონ იარაღის გაგონება ბევრისთვის ცოტა შემაშფოთებელია, შემაშინებელია, თუმცა ისინი ამ სტრეს წარმატებით ართმევენ თავს და უკვე ამ იარაღთანაც არაჩვეულებრივად კონტაქტობენ. Მე პირველადი სამედიცინო დახმარება. Პირველადი სამედიცინო დახმარება მოგეხსენებათ არამარტო ჯარისკაცისთვის, არამედ ნებისმიერი ადამიანისთვის მნიშვნელოვანია. Აგრეთვე მოსწავლეები ჩვენი პროექტის ფარგლებში ახერხებენ შიშის დაძლევას, კონკრეტულად ხაზი მინდა გაუსვა სამთო მომზადებას, ვინაიდან ეს კომპონენტი საკმაოდ, როგორ გითხრათ, ერთი შეხედვით რისკის შემცველია, რა თქმა უნდა, ყველანაირი უსაფრთხოების ზომა დაცულია. Თუმცა გარკვეულ სიმაღლეზე, გარკვეული მანძილის დაფარვისას ეუფლება ადამიანს ის შეუცნობადი შიში, თუმცა ამის გადალახვის შემდეგ უკვე უფრო თამამები არიან და ფიქრობ, რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროექტის პარალელში, როდესაც ეს ადამიანები იძენენ სითამამეს და უფრო, მინდა ვთქვა, ეს სიტუაცია უფრო მამაცები არის. Არიან და ხდებიან. Კი ბატონო, კიდევ ერთხელ დააღნიშნა აუცილებლად, რომ პირველ ეტაპზე ცნობილი პროგრამაში, რომელიც 18 აგვისტოს გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეზე დაიხურება, 800-მდე ახალგაზრდა მიიღებს მონაწილეობას. Საუბარი იყო აქ იმაზეც, რომ კონტინგენტის ზრდა არის დაგეგმილი, თუმცა თუ შეგიძლია დაახლოებით მიახლოებითი თარიღი გვითხრათ, ან რა ტიპის თქვა საუბრები მიდის ამასთან დაკავშირებით, რა ტიპის პოზიცია გაქვთ, ან თვლით თუ არა ზოგადად იმას საჭიროდ, რომ კონტინგენტის ზრდა სამომავლოდ მოხდეს? Მოგახსენებთ ამას დაკავშირებით, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის საუბრები იმაზე, რომ ეს პროექტი გაგრძელდეს. Მეტიც, ეს პროექტი უფრო მასშტაბური გახდება.
Masăburubașii gulis mă însumă. Metiscola moițuas. Ia, metiscola e cineva moțului, prometi raude nu bismos, sau le bie cineva miziduli. Rațe e cineva perioad, perioadi, ise, e cineva zapulis perioadi, radgan, tuta mos sau le bschelii arșe eșalut. Sa stau la procesi. Da, da, chlubit, i-i ve hangzilu, bisa, spicrop, nu am etap za gaură. Tum sa e zgahilis procesi, iar este așa, sa zluam. Kegmeba povel ახალ ინფორმაციის მოსვლისთანავე ცვლილება განიცდის. Იცით რა მაინტერესებს ბატონაშა ხარვეზებთან დაკავშირებით. ერთგვარი მონიტორინგი თუ მიმდინარეობს უწყობების მხრიდან, თუ გამოიკვეთა კონკრეტული ხარვეზები. ან რა არის შესაძლებელი ამ პროგრამებში და როდიდან იგეგმება და რა ტიპის ცვლილებები არის შესაძლებელი უახლოეს მომავალში რა განხორციელოთ. Მონიტორინგი მიმდინარეობს არა მარტო თავდაცვის სამინისტროს სამსახურების მიერ, არამედ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლებიც აქტიურად არიან ჩართულები, ისინი ფაქტურად ჩვენს გვერდით არიან. Ჩვენ გვაქვს ერთგვარი კონტროლი, რაც გამოიხატება იმაში, რომ გარდა იმისა, ვინც აღსრულებაზე არის პასუხისგებელი, ამავდროულად ბანაკში ჩამოდის აგრეთვე ოფიციალური პირები, რომლებიც პირადად ადევნებენ თვალს მიმდინარეობის პროცესს, აგრეთვე მოსწავლეების მხრიდან ხდება აზრის დაფიქსირება ერთგვარი კითხვის საშუალებით და ეს კითხვარი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, რომ დაუყოვნებლივ გამოსწორდეს, მოხდეს დაუყოვნებლივი ჩარევა, ხოლო რაც სამომავლოდ არის გასათვალისწინებელი, ამას უკვე სამომავლო გეგმებში, რა თქმა უნდა, ადგილი ექნება. Რა არის ის პირველ ეტაპზე შესაძლებელი ამოცანები თქვენი მხრიდან? Პირველ ეტაპზე ჩვენი მხრიდან რაც უნდა შეგვესრულებინა არის ის, რომ მოახდინეთ გეგმის ოპტიმიზაცია. Ჩვენ თავიდან ჰქონდა ერთგვარი გეგმა, იქ აქ რა თქმა უნდა მინდა აღვნიშნო ის, რომ დღეები არ შეცვლილა ამ გეგმაში, თუმცა იყო ისეთი საკითხები, რომლებიც ნაკლებ საინტერესო იყო მოსწავლეებისათვის. Ჩვენ აღნიშნული საკითხების დროის შემცირება მოახდინეთ, ან ჩანაცვლება მოახდინეთ, რათა უფრო მიმზიდველი ყოფილიყო და უფრო ყალებში ვიტყვი ამას თავგადასავლებით მოცული ყოფილიყო ბავშვების ყოფნა ჯარის ბანაკში. Შესაბამისად, უკვე მეოთხე როტაციისთვის მინდა ვთქვა, რომ ფაქტიურად ოპტიმალურ გეგმასთან ავართ, რომელიც საკმაოდ საინტერესო არის. Აქ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩართული არის საპატრიარქო აგრეთვე, რომელმაც თავიდან განსხვავებული ფორმატით მიიღო მონაწილეობა, თუმცა ეხლა კიდე უფრო სხვა ფორმატით არის ჩართული ეს. ეხლა მაგალითად საპატრიარქო აკეთებს ორგანიზებას ესეთი ღონისძიებისა, რომელსაც ჰქვია დასის მოწვევა და აღნიშნული დასის მსახიობები მოდიან ჩვენთან და მსახიობები ჩვენს წინაპრებს, ჩვენს წმინდანებს აცოცხლებენ მოსწავლეების თვალწინ. Სრულიად ახლებურად წარმოუდგათ მოსწავლეს. Ერთი არის, როდესაც მოსწავლეს უყვები ამის შესახებ და მეორე არის, როდესაც მოსწავლე ამას მსახიობების მიერ შესრულებული მოქმედებებით აღიქვამენ და ფაქტიურად იმ კონკრეტულ ეპოქაში და იმ კონკრეტულ მოქმედებებში ხვდებიან და უფრო მეტად რჩებათ თავიანთ გონებაში ამა თუ იმ წმინდანის ან საზოგადო მოღვაწის შესახებ. Აგრეთვე ჩვენ მოახდინეთ ოპტიმიზაცია სამთო მომზადებისა, რომელთან ერთადაც მოახდინეთ საინჟინრო მომზადების შერწყმა, იმიტომ რომ უფრო საინტერესო გამხდარიყო, ეგრეთ წოდებული სასწავლო წერტილები, რომლებიც ჩვენ მოვაწყვეთ მოსწავლეებისათვის, თავიდან იყო ძალიან ერთფეროვანი, თუმცა შემდგომში მოხდა საინჟინრო სასწავლო საშუალებების, დამხმარე საშუალებების გამოყენება, რაც კიდე უფრო აფართოებს მოსწავლის თვალსაჩინოს და უფრო საინტერესოს და მიმზიდველს ხდის იმ ერთ კონკრეტულ დღეს. Და მსგავსი სიახლეები იქნა შეტანილი და ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ოპტიმალურ გეგმასთან გვაქვს საქმე. Კი ბატონო, ბატონ ლაშა, როდესაც საუბარი არის მაღალ კლასებზე, მაგალითად სოციალურ ქსელს რომ გადავხედე, იქ შედარებით დაბალი კლასის მოსწავლეების მხრიდანაც მზაობა და სურვილი იყო გამოხატული იმის, რომ მიიღოთ ამ პროექტში მონაწილეობა. Ხომ არ იგეგმება თუნდაც მცირედით ასაკობრივი ზღვარის დაწევა? Ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ფართო განხილვის საგანი არ ყოფილა ეს, თუმცა მე მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო. რატომ არის კონკრეტულად არჩეულის მე-9, მე-10 და მე-11 კლასები? Ეს უკვე ისასაკე, როდესაც მოსწავლეს ფიზიკური შესაძლებლობები უფრო მაღალ დონეზე არის. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ აღნიშნულ პროექტში მე-12 და 12 და 13 წლის მოსწავლეებიც მივიღოთ, თუმცა მათი მხრიდან ჩართულობა ისეთი ეფექტური არ იქნება. ჩვენ ვერ მივიღებთ ისეთ ეფექტს, როგორსაც მაგალითად გვაძლევს მე-9, მე-10 და მე-11 კლასელი მოსწავლე. პლუს ამას აქტივობები ჩვენთან პირდაპირ ვიტყვი, რომ მარტივი არ არის, გარკვეული წინაღობების გადალახვა უწევთ მოსწავლეებს და
Ise dau pisle, ce mă sun, picrobro, metrele mi-a tăiat, metrele de clasă, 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 metrele Ai am concretul proiectul dacă aș fi rebit mizan stumi acție tu cu eda ramutemul obagat de helșe să fie bicișe de gebituar se bops poziție bitușe ai toalat unde ți gibem asta ulei bizrate pis când scobe bida cu tat igibem schreva am stereotipul idamu care de bule bis tușe ai nici neva ce da clase bici. Ok, am asta dacă aș fi rebit mi-a dat cu aru acat insulari sau nici nu le imităm rom ce impact urad an sudi pormit Şelbat sot acum am avut nătcoam micu, s-a însăiat tot dar cu na contacti agnistului categoriei musafle obastă. Și să vom însă de matan contacti şe de gat, dar mulți îndai strâm, trends, însetive să zugadoi bisnat eliuart, tu me matui să sar mulți îndai co, rogut însă ceule brivi mocalakiar. Amitom mîndaut cu aici strâm, es mizani mîxte ulia da, acat tavari arici strâm, snoba doba, tau dat suizale bisnat să chem gauzardot musafle obaş. Ისევ და ისევ, რას ვაკეთებთ, რას წარმოვადგენთ, რა არის ჩვენი ძირითადი მიზნები და ამოცანები და რას ვემსახურებით. Ყოველივე ამის შემდეგ თვითონ მოსწავლეების და ახალგაზრდების პარალელებს ავლებენ თუ რას აკეთებენ და მე აქედან მინდა მოუშველიო კონსტიტუციიდან სიტყვები რომ საქართველოს დაცვა ყველა მოქალაქის ვალია. Ზუსტად ჩვენ ამ ინფორმაციას ვაწვდით და ამ ინფორმაციის მიწოდების შემდეგ რა თქმა უნდა ურთიერთობები ჩვენ შორის ცეცხალებს ვიზახი თბება, დამთბარიც არის და შეიძლება ითქვას რომ მიზანის მიღწეულია. კი ბატონო. Ბატონოშა თავდაცვის უცხოების ინფორმაციით მე ამონარი დიმიტრი და წავიკითხო თავდაცვის ახალი კოდექსისა და წევამდელთა ეროვნულ სამსახურში გაწევასთან დაკავშირებით გავრცელებული დეზინფორმაციიდან გამომდინარე თავდაცვის სამინისტრო მიზანშეწონილად მიიჩნია რომ პროექტი ჩვენი ჯარი საქართველოს მასშტაბით აკრედიტებულ უნივერსიტეტებშიც განახორციელებინა და განახორციელეთ. Ამაზე უკვე მეტანაკლებად ვისაუბრეთ. Რა ტიპის დეზინფორმაციაზეა საუბარი და როდესაც კონკრეტულად დეზინფორმაციაზე ვსაუბრობთ თუ ქონდათ თქვა მსგავსი შემთხვევები და აი ამ ტიპის დამოკიდებულება ბების აღმოფხვრა რამდენად მოახერხეთ. Ერთი არის ის, რაც თქვენ საუბრობთ რომ პრაქტიკაში გაგეცნოთ უფრო მეტი ინფორმაცია მიგეწოდებინათ, მაგრამ დეზინფორმაციასთან ბრძოლა საკმაოდ რთული პროცესი არის და კონკრეტულ სწავლებასაც კი მოითხოვს ერთ კვარცხს. Დიახ, ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა ის რომ ძალიან ხმაურიანი პროექტი არის პირველ რიგში, იქიდან გამომდინარე რომ სხვადასხვა აზრი მუსირებს, სხვადასხვა აზრი არის დაფიქსირებული ამასთან დაკავშირებით, ზუსტად ეს იწვევს იმას, რომ არასწორი ინფორმაცია არის მისული მოსახლეობამდე. Სწორედ ამის დასაბალანსებლად ჩვენ პროექტი ჩვენი ჯარი შევთავაზეთ მოსახლეობას, ჩვენ რა თქმა უნდა იქ არ განვიხილავთ თავდაცვის კოდექსს, თუმცა თავდაცვის კოდექსში თუმცა ალბათ სავარაუდოდ კონკრეტული შეკითხვები არსებობს. Დიახ, კონკრეტული შეკითხვები არსებობს, რომელიც მასში არის ამ კოდექსთან. Დიახ, მასში არის თუ რისი გაკეთება მოუწევთ, ანუ რა პირობები დახვდებათ, რა იქნებათ მათ სამომავლოდ და მინდა აღნიშნო რომ მას შემდეგ რაც ეს შეხვედრების ამ შეხვედრების ფორმატში ხდება კონტაქტი მოსახლეობის გარკვეულ კატეგორიასთან უკვე გაცილებით უფრო ნათელი და განსხვავებული წარმოდგენა აქვს თვითონ თავდაცვის კოდექსზე, თავდაცვის ძალებზე და უშუალო ჯარისკაცებსა და ჯარზე. Კარგით, მოდით თავდაცვის კოდექსზეც ვისაუბროთ. Აი მხმაურიანი განხილვის შემდეგ თავდაცვის კოდექსი მეორე მოსმენით არის მიღებული, ეს არის ცვლილებები, რომლის ინიციირების დროსაც თავდაცვის სამინისტრო ყურადღებას ამახვილებდა სავალდებულო სამსახურზე, ასევე იყო საუბარი პატრიოტულ მოტივებზე, იმაზე რომ სამომავლოდ არსებული ცვლილებების შედეგად სავალდებულო სამსახურისთვის თავის არიდება ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ იქნება შეუძლებელი. Упро конкретულად რომ გითხრათ რა იცლება მნიშვნელოვნად აი ამ კოდექსით. Მნიშვნელოვნად იცლება ის რომ პირველ რიგში თავმოყრილი არის ყველაფერი ერთ დოკუმენტში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Ამავდროულად თვითონ კოდექსის ძალით ხდება მოსახლეობის მიმართვა ჯარისკენ, თავდაცვის ძალებისაკენ, იმისათვის რომ მათ მოიხადონ თავიანთი მოქალაქეობრივი უვალი, იმისათვის რომ მათ ისწავლონ საკუთარი თავის და ქვეყნის დაცვა. Რომელიც არამატო ომიანობის არამედ მშვიდობიანობის დროს გამოადგება ქვეყანას. Მეორე კარგი ის არის კიდევ რომ თავდაცვის კოდექსში დაფიქსირებული არის ის ბენეფიტები და კონკრეტული კარიერა რაც სამხედრო მოსამსახურე შეიძლება ჰქონდეს.
Radcom da savald de bulujar, iar is fundamenti da sapuzueli misarom. Cuvintis tăudat sunarienu ba gaizar dos da zustat tăudat codexit amis genaris mi martumi. Și să bămisat subta sahemt ipoebrivi şehedule bitușev xedau tăudat codexit aşcarat cingada dimulina bijiari. Tu mereu ușor, practic așa, ra ikneba, rugur ikneba, dar razgava că te-am spus, mumova li guacho neps, da, da, cum am dat. E tot ca liur. Bătăm la șene, ne-a trebuit să sau bariaris, saval de bulo, sam sa horse, ai xor da iam nețelze, ismo da critica, cu enim mi s-a martit, ce să bam siuț, ca bis mi s-a martit, rom, arunda i-o saval de bulo, sam sa horse. Da, e romar ikneba de ședegiani, congratuli subiecte, bisem hridan. Radom arari șesat slebeli, რომ აქვეხსნათ ერთგვარად, რომ ვთქვათ ნებაყოფლობითი იყოს ერთის მხრივ და თუ არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ სხვაგვარი მოტივაციებიც იქნას ჩართული აი ამ პროცესში. Მე არ მინდა რომ მოვლენებს გავასწრო წინ, თუმცა რამოდენიმე ინიციატივაზე არ მუშაობა, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური უფრო მიმზიდველი გახდეს ჩვენი მოქალაქეებისათვის. Ეს ერთი. Meure, saval de bulu samhidro samsahuri, iar și nișul lovan. Și ce trebuie cu tratat? Mi-a hlobit mai trist, mi se șoale bățari samit, abzirate pe inițiative. Ger ara li stat genil, da, mi tom taușevic, am azi sau barze. Tumca, mi-mi da un nișul lovan, saval de bulu samhidro samsahuri. Ufro mukni ligah, da, da, mukni lovan și razgulis. Primul lic și gulis, cum mai sunt, periode bi ara li pixirebul. Periode bi ara li soale badi, mogeh se nebat. Da, am cealaltă de perioadă, sașoale bit, sacatulus mocala caps, upleba izlevatus. Sfada sfada perioadă, mocne sa valde bulu sam pentru sam sahurși, rata mat, arșe, șalot, heli, tavian sa mocala cu schore bași, tavian ti arieris gan mitare bași, da, am obdrovula, tu i sin ratmom, da, dați cu tavian, mat, și sa bamisa de knebat sașoale bulu, mereu cu gada uidnen, sa contractul sam pentru sam sahurși, da, și sa bamisa, ca alzelon, cu etnici. Și vă tunde că e tot ce ar tașori, sub practica asta, dacă și robit cu mențalim. Are ert cu ecranașii, mă tot așa, tot arăc, mai ucan, magram, are ert cu ecranașii, saval de bulos, sam hadro, sam sahuri, pirda, pir mi bumuliaris, carieru, țin suasta. Ramdine, ari și să-ți rebelirăm, tot ca cartolo și ți dai energos, îmi scap simit coma. Merogur, sam hadro, am asmi vesalmi. La ce e heba, sa ert așa, uri sub practica, sa minda ce însmezobel, cu ecranas, tavesesc cu turcheți, turcheți. Saval de bulos, samhedro, samsahurit, armuat, gens, matișe, aragebul, zalebis, pirps, ik, ziritadat, sa contractul samhedro, musamsahurit, armuat, gen, liarian, specialul dana opepsi, rugurul sa, comandos, pe dana opepian, specialul dana opepian, suasahis, specialistebi, holo, ziritad, birtuiari, sa contractul samhedro, samsahurit, ikat, sa, tu gens, armuat, gen, taris, rugur, ghitrat. Am tot avut grafic, este tot cu atât, zoxul se substituie, zoxul oricelit, zoxul samicelit, zoxul elit, adna heurit, este damoki de bulie, ima zetu, rodismul ucep matkat ceva, da, ratma unda damoki de bulie, ima zetu, rasahis gamut ceva, kim concretul moment este atât cu atât. Și să bam isad, samhedro, samsahuri, pilulic și auitare, să dam ianși disciplina. Disciplina mogea să ne bat pe la samsahuri și auțile beliaris, a când am gaum dinare. Tonez disciplina romeli sau când sahuris periodici, gamu mușau debat, mocala cheb, satma unda, gamu adgebat, tauient carierași. Plus amas, zalem beuri se tituiseba, rad, mina hazi gausua punctualul robas, mina hazi gausua zogat cesrix, es, olganda poetui, saciruaris, aramato samhedru sakmeși, aramet samukala con nebismir organizație și knebesc comerciului, tu sahemțe. Ei bătrâne. Taurobi s-ar umat gine bi ambovenirom ca no proiecte aris pinu restonuri modeli. Am se putune ba. S-a interesua ai am mutse mulobis da mizne bis realize ba. Am din ed mohte ba și s-a ba misat. Am din ed ce s-a ba misat mohte ba. Ikne ba zusti analogii tu car coaliți slube bi mai ce va s-a bolot. Acum mi-a ce mi-a zis la Pixiro, primul lic și tau dat sus codexi, atunci m-am dat unde ai osmur, gebul im sazuga duie bazer, om eli sazuga duie bis, danas gamutis. Atunci m-am dat pineti, stuisac, da, estoneti, stuisac, gamut s-o iubi, scausi, aris, tu identuri, ara, rad sakartoluși, sakartolu stuis, ce s-a bami sad, mati musahle iubis raudenubac. Mati și sazile blubebiți, dar cu uțină tala barieră. Ce ne halat cu unda? Finanțuri și sazile blubebi, ori vei cuerni, mogă să ne bat. Euro ca și rista. NATO este ori cuerni, ne bist armuat genen, ca ți-l tu prometi arist, un sa, ce ne halat unda ga usuat imas rom, raris mati soț halizal. Soț halizal aris, igiver, ați aris sacartul lustuis, dar și sa bamisad, es modeli imitomic, arceul lui ro, sacartul lui zeu pro, că te sadic nebuna morgebuli.
ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ცოცხალი ძალა, რომელიც ქვეყანაში არის, მაქსიმალურად და ეფექტურად იქნას ათვისებული. Და ისევ და ისევ მიუბრუნდები იმას, რომ ეს მოდელი, რა თქმა უნდა, კარგი არის, ეს მოდელი მუშაობს, აპრობირებული არის უკვე თქვენს მიერ ხსენებულ ქვეყნებში და, რა თქმა უნდა, ამას უკვე უშუალოდ, როდესაც ჩვენთან, ასე ვთქვა, წარმოებაში ჩაეშვება, უკვე ჩვენც ვნახავთ მის დადებით და უარყოფით. Კარგი, უფრო მეტად რომ ჩავუღრმავდეთ, თქვენ როგორც პროფესიონალს კითხავთ ამ შემთხვევაში, თქვა, რა დამატებითი კრიტერიუმებია საჭირო იმისთვის, რომ თქვა, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა გაუტოლდეს ფინურ მოდელს? Პირველ რიგში უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, მოდერნიზაცია. Ჩვენ რუსეთ-უკრაინის ომმა გვანახა, რომ ტექნოლოგიები არსებული გამოწვევების ფონზე ცხადია. არსებული გამოწვევების ფონზე ვიძახიან ყველაფერს, ტექნოლოგიები გადამწყვეტ როლს თამაშობს. ტექნოლოგიები არის პირველ რიგში ის, რაც ჩვენ დაგვეხმარება და რა თქმა უნდა, ყველა ტექნოლოგია სჭირდება ის ოპერატორი, რომელიც ამას სწორად და ეფექტურად გამოიყენებს. ეს კიდევ ვიდეოა იქეთკენ, რომ ეს არის არსებობს ამის რესურსი დღეს. Რა თქმა უნდა, არსებობს. Ეს შეიძლება ნებისმიერი ჩვენთაგანი იყოს. ნებისმიერი ჩვენთაგანს მოუწიოს თუნდაც ტერიტორიულ რეზერვში ყოფნა, რომელიც სპეციალისტია, რომელიც გახდება თუნდაც უპილოტო საფრენი აპარატის ოპერატორი ან ისეთი მაღალტექნოლოგიური. Აი, რესურსზე როდესაც გეკითხებით, ბატონო ლაშა, ნახეთ, სწორედ აი ამ მიმართულებით ისმის ხოლმე ხშირად კრიტიკა, რომ საქართველოს ამის რესურსი არ აქვს და რატომ ვითხოვთ და რატომ მოვითხოვთ, მაგალითად, ისე ვთქვათ, ფინური და ესტონური მოდელის გადმოღებას და აი ამ ტიპის დეტალების გათვალისწინებას ჩვენს კოდექსში. Ჩვენთან რესურსი არ არის, ეს მე ვფიქრობ ცოტა ხმა მაღალი ნათქვამი არის. Ჩვენ როცა საჭირო იქნება ამის რესურსი გვექნება და მე ვფიქრობ რომ ამის რესურსი ახლაც არის. Მე ისევ და უბრუნდები იმას რომ პირველ რიგში ჩვენ მხედველობაში უნდა მივიღოთ ადამიანური რესურსი. დანარჩენ რესურსებს რაც შეეხება ეს ფინანსური იქნება თუ სხვა მატერიალური ტექნიკური რესურსი ეს ყოველთვის მოიძიება. Ამაზე მიზანმიმართული მუშაობა არის საჭირო და აუცილებლად ეს იქნება. Თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, მე ადამიანური რესურსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Და ეს ადამიანური რესურსი არის თვითონ ჩვენთაგანი, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიდეს ჩვენთან, ჩვენ სამხედროებმა უნდა დავინახოთ, რომ რა პოტენციალი დევს ჩვენთან, ვისი გამოყენება შეიძლება სად და შესაბამისად ეს პოტენციალი უნდა იყოს მიმართული სწორად, რათა მივიღოთ ეფექტები. Ძალიან დიდი მადლობა. ლაშა ოდილავაძე იყო ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი, ვიცე-პოლკოვნიკი წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის შტაბის ჯ-7 სამსახურის ხელმძღვანელი.